საქართველოში ხორცისა და ხორცპროდუქტების მოხმარება იზრდება. Galten Tagartis კვლევის მიხედვით 2017-22 წლებში ხორცის მოხმარება საშუალოდ 1.8%-ით, ხოლო ხორცპროდუქტების მოხმარება 3.8%-ით არის გაზრდილი. Საინვესტიციო ბანკის პროგნოზით ხორცის მოხმარება მომავალი 5 წლის განმავლობაში წლიურად საშუალოდ 5%-ით, ხოლო ხორცპროდუქტების მოხმარება 8%-ით გაიზრდება. Საქართველოში ერთ სულ მოსახლეზე ხორცის მოხმარება 2022 წლის მდგომარეობით 39 კილოგრამს შეადგენდა, მოხმარების ნახევარი ადგილობრივი წარმოებით კმაყოფილდება, ხოლო დანარჩენი იმპორტით. Ხორცისა და ხორცპროდუქტების იმპორტი საქართველოში გასულ წელს 35%-ით გაიზარდა და 187,200 მილიონი დოლარი შეადგინა. Რამდენად ეწევა მზარდ მოხმარებას მიწოდება და რაზე მიანიშნებს გაზრდილი იმპორტის სტატისტიკა? ბექა გონაშვილი ფერმერი შემოგვიერთდა სტუდიაში თემაზე სასაუბროდ. ბექა, მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა, რომ ვსტუმრობთ გადაცემაში. Galten Tagartis ეს კვლევაც ადასტურებს, რომ მოხმარება ხორცისა და ხორცპროდუქტების იზრდება, მცირედი ზრდა გვაქვს ასევე წარმოების ნაწილში, თუმცა მაინც მნიშვნელოვანია იმპორტი, რომელიც აჩვენებს ზრდას ბუნებრივია. Რა არის ამ სტატისტიკის მთავარი მიზეზი, როგორ გამოიხატება რიცხვებში ჩვენი თვითუზრუნველყოფის მაჩვენებელი და რატომ არ არის ეკონომიკურად და კომერციულად მომგებიანი ფერმერებისთვის ადგილზე ნედლი ხორცის წარმოება? Ak, ჩემი აზრით, ძალიან მნიშვნელოვანი მომენტი ის არის, რომ გავაკეთოთ, გავმიჯნოთ, ესე ვთქვათ, რომელი ხორცის წარმოებაზე საუბარი. Რა თქმა უნდა, ნედლი ხორცის წარმოების კუთხით საქართველოს მთავარი ძირითადი პრობლემა, ჩემი აზრით, ეს არის პირველ რიგში, ეს არის გენეტიკა და ასევე სამუშაო ძალის პრობლემა, რომელიც რეალურად სულ უფრო და უფრო გაედინება ქვეყნიდან. Თუმცა თუ ჩვენ ავიღებთ ამას, რომ როგორც კვლევაში არის ასევე მოცემული, რომ ძირითადი ჩვენი ხორცის პირველი წარმოება ძირითადად გაბნეული არის, ასე ვთქვათ, ცირე მეურნეობებში, ეს არის ერთ-ერთი მთავარი პრობლემა ჩემი აზრით, იმიტომ რომ გენეტიკაზე როცა ვსაუბრობთ საკვების წარმოების, ასე ვთქვათ, ხარჯების შემცირებას და ასე შემდეგ, ცირე მეურნეობებისთვის ეს გაცილებით რთული ამბავია, ვიდრე ვთქვათ, მსხვილი მეურნეობებისთვის. თუმცა აქაც არის მეორე მომენტი, რომ მსხვილ მეურნეობებს, რა თქმა უნდა, ჭირდებათ კადრები, სპეციალისტები, რომლებიც ასევე დეფიციტურია ქვეყანაში. Ეს არის, რაც მაგათად ეხება საქონლის ხორცის წარმოებას და ასევე ჩემი აზრით ეს არის ერთ-ერთი მთავარი პრობლემაც მეღორეობაშიც, იმიტომ რომ მეღორეობაში, რა თქმა უნდა, არის კიდე დაავადებების შიში, რომელიც არის აფრიკული ჭირი, კლასიკური ჭირი და ასე შემდეგ, რომელიცაც არსებობს ამისი, ესე ვთქვათ, საფრთხები, მაგრამ და ეს საფრთხები თავიდან აცილებული უნდა იყოს ამისთვის ბიოსაფრთხების ნორმების დაცვა საჭირო, რომელიც პატარა მცირე მეურნეობებში უბრალოდ რთულია, რომ ეს დაიცვა ისე, როგორც ვთქვათ, სოფლებში, როგორც ვთქვათ, ღორი. სამაგიეროდ ეს, რა თქმა უნდა, უფრო მეტად შესაძლებელი არის შედარებით უფრო მსხვილ მეურნეობებში, თუმცა ეს უფრო კაპიტალ ტევადი არის, შესაბამისად მცირე ფერმერებისთვის ეს შეუძლებელია ამის გაკეთება. Რაც შეეხება ქათმის ხორცის წარმოებას, აქ ჩემი აზრით უბრალოდ აქაც, რა თქმა უნდა, ვადგებით გენეტიკის საკითხს, მაგრამ ასე ვთქვათ, მეფრინველეობის სექტორი შედარებით თავს თვითონ გრძნობს დაჩაგრულად, იმიტომ რომ სოფსონობის ყველა დარგი განთავისუფლებულია დღეგესაგან და მხოლოდ მეფრინველეობა იხდის დღეგეს, ამიტომ როცა მათთან მქონია საუბარი ამ სექტორის წარმომადგენლებისთვის, მათთვის ეს ძალიან დიდი ტვირთი არის და შესაბამისად მათთვის უფრო რთული არის, ასე ვთქვათ, განვითარებაზე ორიენტაცია. თუმცა იმას თუ გავითვალისწინებთ, რომ ქვეყანაში მოხმარება იზრდება, ჩემი აზრით აუცილებლად ჩვენ დაგვდგებით და ვდგებით დეფიციტის წინაშე, ამას ცალხსნი რას გულისხმობს დეფიციტს, იმიტომ რომ მოგეხსენებათ, კოვიდის დროს ძალიან, ესე ვთქვათ, დავარდა ფასი, გაიზარდა ნედლეულზე ფასი, მაგალითად ხორბალზე და ქერზე და ასე შემდეგ, და გაძვირდა ყველაფერი. ახლა კი შემცირებული არის, რა თქმა უნდა, მარცვლეულის ფასი, მაგრამ გაზრდილი არის უკვე საქონლის ხორცის ფასი, როცა კოვიდის დროს იყო პირიქით, ქვევით იყო ფასი. შესაბამისად ძალიან ბევრი ესეთი მეურნეობა წვრილიც და მსხვილიც გაკოტრდა და ვერ შეძლეს მათ გაგრძელება და ეხლაც პროგნოზირება საკმაოდ უჭირთ და ამას ერთვის ასევე ის გარემოებაც, რომ ფიზიკურად ქვეყანაში მოზარდი საქონელი, რომელიცაც შეიყვანდა, ასე ვთქვათ, სუქებაზე დააყენებ, არის უფრო დეფიციტური. ძირითად გადის ექსპორტზე. Да, გადის ძირითადი მასა გადის ექსპორტზე არაბულ ქვეყნებში, კონკრეტულად ერაყის მიმართულებით და ძირითად მათი მხრიდან მოთხოვნა არის უფრო დაბალწონიან საქონელზე.
amasat auxni, chemile auxna, imi tot dubal tonis saconelci, saconelci amasat adgilze, muachele misuke basaset cuat, upule pecturiaris, economicurat, da im coarele si sadat factura zwa, anu arsetim chidan zwa rutgeba da transportire baris zuri, ma tu se suprom, sit cuat iapi, anu gaia pe bisa șualebas, țarmu adges. Aseve, șeileba imist kmatsrom, realuat cu canașii SDP-citi și ele, mi s-au sector și hachartul le bivat, scurt pe care fost pe rusii, uicit, da, am ascultat, rumeți perspectiva și tat geba, tuța drez drei sobit, ucoiari, snabi gebi, rosa cartoro și șemodis, rusetii de anise, ucrainden, nedlihorții, da, ucoșemul sulițaris, mi-am gândit, soțhalița conelis, da, s-a clavat. Kipet în beca, am cleva și țari sau barimazerum, sau m-au dat să prognozire bulierum, muhmare, paragorți, horți, să se vă horți produse, ca isrde. Am și întrebat și ce am putut trilion de aramagram, protein din acelit, importul de amoc, ide bulir, adgan, este tendenția a razet se hașe în sau prop. Da, e greu pasă, bisc, cu trei trăgușei, cu leba, sura timo, pare bine. E cita, ha, mi-e picro, e ce mi-o să zreba, risrom, calcul perioadei, adgan, deficit, scan, Avalt, atunci, este și eleva, meore variante, este meore cam o enebație, o să am depicit, este un pericit, am arhelișeut, o să am permis gamsculebas, am, este cu atât profesiul, permis, am hors, mi-am artulebit, când am merzul, mi-am artulebit, mi-am artulebit, ca ce n-a cu ranași, rad, samu maulot, upro dargis, ca ce s-a revas, helșeut, o să am, ac ori, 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 mi-am artulebari, romer, s-a vorbit, jam și elevar, argat o acțiune, am amas, cam o treva, romer, s-a elevar, și să zălăbul bătu acțiot, ce mi-a zrit. Acu e auțile bătu minda garmartor, că de erti moment e ro, isa conel, romen dre sa cartoloși, cu au să amu scurpe har cosani, pe rotu sa cmotra, au dinu briu, talian beurie sa cartoloși, am ce o da ahlovit, roas ormuz da teta sub zemeti, scurpe har cosani, pe rotu, rați imas nișna sub, cu ecana și ce o să ai tot epiciti, o să se te horți să arsu no conde, simtorul magalitat. Ჩვენ ამ შემთხვევაში თავარი პრობლემა რაც არის არის ის რომ ეს ცირემეურნეობებშია გაბნეული რომელიც ცირემეურნეობებს ცდილობენ რომ თქვა რძეც მიიღონ და რძე მოწოლონ შესაბამისად როცა არის ლაქტაციის პერიოდი ანუ მოკლე პერიოდია და გაზაფხულის პერიოდში არის რომ ბევრი რძე აქვს მაგრამ მაშინ ყველას აქვს რძე და ფასი ძეზე დაბალია მაგრამ სამაგიეროდ როცა ხბოსგან იღებ რძეს ანუ მას არ აჭრობს სრულყოფილად შესაბამისად ის უფრო ნელა იზრდება და აქედან გამომდინარე მისი განვითარება ზრდა განვითარება საქართველოში მსხვილ ფეხარქოსანი პირუტყვის უფრო ნელი არის და შესაბამისად ეფექტური უფრო ნაკლებად არის. Ამიტომ ჯდება რომ საქართველოში საქონლის ხორცის წარმოება საქართველოში უფრო ძვირი ჯდება ვიდრე სხვა ქვეყნებში. Იგივე შეგვიძლია ვთქვა ღორის მიმართულებაზეც და რა ვიცი ცხვარზეც და ამ მაგრამ ღორში ჩემი აზრით ყველაზე პირველ რიგში ეს გენეტიკა არის რომელიც გამოსასწორებელია და ფერმების მოწყობა. Și pe tine, pe ca, să ne dăm din mădlobă, să ne dăm informații, pe ca gândășvili, fermerii, om, ce ni-i stumarii.